ყოველთვის ვურჩევთ ხოლმე ჩვენ პაციენტებს ახალგაზრდას, რომ ძილის წინ ეს თვისება მოიშალონ. ღამის 3-მდე, 4 საათამდე, იცით, საბანს გადაიღურავენ და საბნის ქვეშ. ხო. ეს ფაქტიურად ანგრევს მას ფსიქიკას და მეორე დღეს არიან ძალიან დაგრძნობულები, ძალიან აგრესიულები, შენიშვნას არ ღებულობენ, არ უნდათ სკოლაში სიარული, იმიტომ რომ იმას ვეღარ აკეთებს, რაც გასაკეთებელია. ემოციური პრობლემები ეწყებათ მერე უკვე ბავშვებს. თუმცა, იცით რა, დღევანდელ დღეს ამას ყველაფერს ვერ მოშლი, ხო? იმიტომ რომ ვითარდება ტექნიკა, ვითარდება ტექნოლოგია და ამიტომ გარკვეულწილად ჩვენ უნდა ფეხი ავუბათ. მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი საზღვარი. ამიტომ საზღვარში ყოფნა არის ძალიან კარგი. იმიტომ რომ ამას ყველაფერს ღებულობ და ღებულობ ადეკვატურად, იხსომებ და ავითარებ. და როდესაც არაადეკვატურად ღებულობ, ამას ვერ იხსომებ და ვერც ავითარებ. პირიქით, გიქვეითდება მეხსიერება.